ამ ზაფხულს უკვე მეორედ ჩარგალში ვაჟაობა აღინიშნება. ტრადიციის მიხედვით ქართველები საყვარელი მწერლის სახლმუზეუმში 14 ივლისს იკრიბებიან. წელს ვაჟაობა ჩარგალში შეკრებილებს ბიძინა ივანიშვილმა მიულოცა. ამის გამო სახალხო დღესასწაულზე არ გამოჩენილა პრეზიდენტი და პირველად ამდენი წლის განმავლობაში დღესასწაულმა ადგილობრივი ხელისუფლების მონაწილეობის გარეშე ჩაიარა. ცოტა ხნის წინ ვაჟა სახლმუზეუმის დირექტორობიდან გაათავისუფლეს ვაჟა შთამომავალი ლელა რაზიკაშვილი, რომელიც ყოველთვის იყო ვაჟაობის ორგანიზატორი. ხელისუფლებამ კი 14 ივლისის შემდეგ დღეს 25 აგვისტოს მეორე ვაჟაობა დანიშნა. ღონისებები ჩარგალში 12 საათიდან დაიწყო ჭიდაობის მკლავჭიდისა და დოღის შემდეგ ადგილობრივი შემოქმედებით კოლექტივები კონცერტს მართავენ. პოეტები და მწერლები ვაჟებს შავალას შემოქმედებაზე საუბრობდნენ. დღესასწაულზე ხალხური რეწვის ოსტატებმა თავიანთი შემოქმედება გამოფინეს. დღესვე ჩარგალში ინციდენტი მოხდა დოღის მონაწილეებს შორის. არაფერი არ ატყდა, უბრალოდ ის დროში რაღაცები დაერღვა და რაღაც უკმაყოფილება იყო რა. დანარჩენი არაფერი არ ატყდა. ყველაფერი დაალაგა და ყველაფერი გაერკვა და ვсё, ძალიან კარგად არის. ეს ახლა არის ციცაიდან ჩამოყოდი. დუშეთიდან. ვინმე და გავალა თქვენი სული? არა, ჩვენი სული. ეს ავტობუსი იქირავეთ? არის. თქვენ ფული გადაიხადეთ ამ ავტობუსში? ფული გადაიხადეთ ამ ავტობუსში? No. ნაცინაზარ შედგენილი ქონდა გრაფიკი, მაგრამ ზოგმა ვერ მოახერხა ჩამოსვლა. გადაგზა ბავშვებს ანსამბლების არის ქსნის ხეობიდან ლობისი ცხოვრებული ნუგზარცუტურის ანსამბლი, დუშეთის ანსამბლია, ქაილო ჟინვალის ანსამბლია და გზაზე არ არის ვინმე საბოლოო ჯეკი და დაზუსტებული არის.